აი მთელი ბრუნვა რაც არის იმპულსში შენ იმხელა დეფიციტი გაქვს იმდენი დოლარი გაკლია რომ ეს დოლარი რაღაცა სხვა მხრიდან გამოიღო ვაჭრობას ეს არ შემოაქვს საგარეო ვაჭრობას არ შემოაქვს მიწების გაყიდვას რა შემოაქვს ხო გაგიმარჯვე მიწების გაყიდვას ანუ მიწების გაყიდვა შეფარული არის დეველოპმენტით ანუ მშენებლობით სინამდვილეში ეს არის არა მშენებლობა არამედ მიწების გაყიდვა უძრავი ქონების გაყიდვა და პლუს ესე იგი ეს არის მონებად გაყიდვა უცხოეთში საკუთარი მოქალაქეების ანუ ჩვენ რასაც ჩვენ ვეძახით შრომით ემიგრაციას ხო შრომით ემიგრაცია ჩვენი ქვეყანა წაახალისებს იმის გამო იმისთვის რომ ესე იგი ხალხი წავიდეს უცხოეთში იქ იმუშაოს ეს დოლარი და ევრო იშოვოს და აქ გადმორიცხავს ხო რაც შეიძლება მეტი გადმორიცხავს ამიტომ ეს მანკიერი წრე შეიკრა ერთის მხრივ აუცილებლად უნდა საინტერესო ის არის რომ შენებობის ჩვენ აუცილებლად უნდა გავყაროთ საზღვარგარეთ ჩვენი ხალხი რომ იქიდან ფული გადმოერიცხოს ეს ერთი აუცილებელია ამ სქემამ რო იმუშაოს ამ ტიპის ეკონომიკა მეორე აუცილებლად ესე იგი შენ ესე იგი რადგან მეწების გაყიდვა ახლა ძალიან უხეშად ძლიერს ამიტომ შენ უნდა ააშენო რაღაცები კანონმდებლობაში უნდა გქონდეს სტატუსის მიწის სტატუსის შეცვლის პრაქტიკა უნდა გქონდეს და საკანონმდებლო საშუალება უნდა გქონდეს რომ სასოფლო საბრძოლო სტატუსი შეუცვალო და იქ ვითომ რაღაცა ფირმა უნდა იმუშაოს ესე იგი აი ამ მეწები ხო და აი ეს ყველაფერი შეიქმნა ესეთი მანკიერი წრე ეხლა ამას რო უყურო ხო და აი ეს კარგად რო გაიაზრო იფიქრებ რომ ამ ქვეყანას უკვე არაფერი აღარ უშევია ამ ქვეყნის საქმე უკვე დამთავრებულია არ გავა დაახლოებით 20-25 წელიწადი შეიძლება ესეც ძალიან ბევრია ხო უბრალოდ ისე ვამბობ რა ხო და რომ საქართველოს აღარ იქნება ქართველების ქვეყანა მაგრამ ბოდიში არ შეიძლება ამაზე დამთავრება საქმე ის არის რომ არის თუ არა ეს ფატალურია თუ სასწრაფოდ არ შეიცვალა მდგომარეობა სასწრაფოდ როგორ უნდა შეიცვალოს აი შემდეგი არჩევნები მოდის რაღაც რამდენი წელი დარჩა 28-ში 2 წელი 3 წელი დარჩა აი ამ 3 წელიწადში ჩვენ და თქვენ ყველა ერთად თუ არ ჩამოვყალიბდით იმაზე რომ აი ეს რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ რომ ეს სწორია რასაც ვამბობ რომ სწორია ის მეორე რასაც ვამბობ რომ როგორ უნდა შეიცვალოს ეს ყველაფერი როგორ უნდა გაკეთდეს აქცენტი არა ბინადმშენებლობაზე არა ტურიზმზე ეს იმას კი ანიშნავს რომ ის არ გავაკეთოთ არამედ აქედან აქცენტი უნდა გადავიდეს წარმოებაზე როგორ უნდა გადავიდეს წარმოებაზე ის კი არა რომ სმიტი და ჩუანხე და ვიღაცები ჩამოვიყალოთ და ფული ჩავადებინოთ ფული ჩადება ეს იმას ნიშნავს რომ ის იმან მოგება მთლიანად უნდა წაიღოს თავის ქვეყანაში და ამ საქართველოს აქ დარჩება ვირის თავფეხი ჩვენ თვითონ უნდა ჩავდოთ ჩვენ საქართველოს ხალხს შეგვიძლია ჩვენ ჩავდოთ 100 ლარი ზოგმა 500 ზოგმა 700 ზოგმა 50 და ჩვენ ესე ზოგს მეტი ზოგს ნაკლები წილები გვექნება და ჩვენ თვითონ უნდა გავაკეთოთ ეს წარმოებები მაგრამ ეს წარმოებები რომ გაკეთდეს ამისათვის ჩვენს წარმოებებს სახელმწიფომ უნდა მიისცეს უფლება და უნდა დაუთმოს სავაჭრო ადგილები სოფლის მეურნეს უნდა შეეძლოს სრულიად თავისუფლად ყოველგვარი გადასახადის გარეშე შემოვიდეს შემოვიდეს ჩვენს ბაზარზე ქალაქში ბაზარზე და აქ გაყიდოს თავისი საქონელი იქნება ეს გლეხი იქნება თუ ფერმერი იქნება თუ სოფლის გადამამუშავების საწარმოს პატრონი მათ შორის კოოპერატიული ხო ჩვენ სოფელში შეიძლება მთელი სოფელი გაერთიანდეს და ერთი გადამამუშავებელი ქარხანა გააკეთოს და გაყიდოს საკონსერვო გაყიდოს ნახეთ რა ადვილია არ არის რთული საკმარისი ამისათვის რომ ხალხი იყოს ამისათვის დარაზმული და იყოს ჯგუფი რომელმაც იცის ეს როგორ უნდა გააკეთოს უკვე მომზადებულია კადრები მომზადებულია ყველაფერი დღეს მოვედით ხელისუფლებაში და დღესვე ვიწყებთ მუშაობას და ხვალ შედეგი გვაქვს ხალხო გვინდა ესე გვინდა რომ ესე იყოს და გვინდა რომ გადავრჩეთ მაშინ გავერთიანდეთ თუ გვინდა თუ არ გვინდა გითხარით რომ არ გვინდა და არ მაშინ არის
მაშინ დავიწყე. ბაზოსოსო, აი ეხლა ამაზე პატარა ჩართვასაც გავაკეთებ. სამშენებლო ბუმი მიდის. ამდენი არმატურა იხარჯება. საქართველოს აქვს მეტალურგიული ქარხანა. არმატურას არ უშვებს. არმატურას გონი უშვებს. ბაზარი არის, მაგრამ თურქულ არმატურაზე მუშაობს. ჩვენ ხო წევა ჯართი თურქეთში გადის. ის პროიმპორტულია ეკონომიკურად. არსებობს დღეს საქართველოში ის ძალები, რომელსაც შეუძლია ჯერ კიდევ შეუძლია გამოსწორება და კიდევ რაღაცის გადარჩენა. უბრალოდ ამას სჭირდება თანადგომა ერთმანეთის, სჭირდება სწორი გეზის დასახვა, რომელსაც ვახორციელებთ და გვაქვს მოსაზრებები და არა მარტო მოსაზრებები, კონკრეტული გეგმები დაწერილი, შემოწმებული. ამიტომ თვათ სუდათაც არ არის საქმე, ოღონდ ამას უნდა დროული იქმნება ჩვენი მოსახლეობისგან. ჩვენმა მოსახლეობამ უნდა გაერთიანდეს მოსახლეობა და მოსახლეობამ უნდა იგრძნოს ერთობის ტკბობა. და ერთობის ძალა შედეგს მიიღებს, აუცილებლად ეს ერთობა მიიღებს შედეგს და ერთობის ძალას მე ვეძახი არა დამანგრეველ ძალას, არა რევოლუციურ ძალას, არამედ შენების ძალას, აღმშენებლობის ძალას, ანუ ჩვენი ხალხისთვის, ჩვენი ერისთვის მომავლის შექმნის ძალას გულისხმობ. ჩვენ თვითონ უნდა ვშვათ ყოველდღე ჩვენ უნდა ვივცეთ თავისუფლება